რომლის გამოც ხელისუფლებამ ზომები გაამკაცრა კონკრეტულად ხვალიდან იკრძალება სარიტუალო ღონისძიებების გამართვა და ეგრეთ წოდებული სოციალური ღონისძიებები, როგორიც არის ქორწილები, ქელეხები, იუბილეები, ასევე ერთი თვით გადაიდო კინოთეატრების ბავშვთა გასართობი ცენტრების გახსნა. ჯერჯერობით არის გეგმება სწავლის გადადება, თუმცა არავინ არ იცის რა იქნება ხვალ, რა შეიძლება მოხდეს ხვალ. ამაზე ვისაუბრებთ ევროპული საქართველოს წევრთან, ზურაბ ჭიაბერაშვილთან ერთად, რომელიც ჩაგვერთვება Skype-ით. ბატონო ზურა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. მადლობა, რომ ეთერში ხართ. თქვენი აზრი მაინტერესებს, თუ შეიძლება რამდენად ადეკვატურია ხელისუფლების ღონისძიებები, რაც მან მიიღო პრინციპში ამდენი ინფიცირებული ბოლო დღეღამის, ერთი დღეღამის განმავლობაში, რაც ბოლო პერიოდში გვაქვს 44-45 არ ქონია არასოდეს, ხო? რამდენად არის თუ არა ადეკვატური ის, რაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა, ანუ შეზღუდვა მასობრივი ღონისძიებების. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Ჩვენ დღეს ამას უწოდებენ მეორე ტალღას, თუმცა მე ამას უწოდებ პირველ ტალღას, იმიტომ რომ ჩვენ პირველი ტალღა ჯერ არ ქონია. იმიტომ რომ იმ თავითვე ხელისუფლების მიდგომა იყო, რომ ეპიდემია კი არ მართოთ, არამედ უბრალოდ შევაკაოთ, სადამდეც ამას შევძლებთ. Და შეკავებას ზოგადად გამართლება აქვს იმდენად, რამდენადაც თუ ხელისუფლება სათანადოდ ამზადებს როგორც ჯანდაცვის სისტემას, ჰოსპიტალურ სექტორს, ისე ყველა დანარჩენ სექტორს. მაშინა აქვს შეკავებას აზრი და ისიც ხან მოკლეთ, რომ ეკონომიკა მთლიანად არ გაანადგურო. აი ეს შეკავება, რაც თვეებია გრძელდებოდა საქართველოში, რამაც ეკონომიკა გაანადგურა პრაქტიკულად და ჩვენ ვხედავთ, რომ ქვეყანაში სიღარიბე გაიზარდა, ესეც კიდევ ერთხელ ვამბობ, ხედავთ, რომ ხელიდან გვეცლება ამის მიზანშეწონილობა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში უსასრულოდ ეს შეკავება ვერ ხდება. ადამიანები იმ კაცს შეზღუდვებს, რაც მარტიდან დააწესა გახარიას მთავრობამ, უბრალოდ ვერ უძლებენ. და აი აქ ჩვენი წამყვანი ინფექციონისტები, თქვენ ალბათ მოუსმინეთ, ნინო, ამბობენ, რომ როდესაც დაბალი რიცხვების პირობებში ისეთ სიმკაცრეს იჩენ, რაც ჩვენ გვქონდა გაზაფხულიდან მოყოლებული, ადამიანები ვერ ეგუებიან ასეთ შაკეტილობას, იწვევენ რეგულაციების დარღვევას და ეხლა უკვე როცა რიცხვები იმატებს, როცა რეალურად პირველი ტალღა წამოვიდა, ასეთ დროს უკვე ხელისუფლებასაც აღარ ყოფნის ნება, რომ რაიმე ტიპის თანამშრომლობაში შევიდეს საზოგადოებასთან. იმიტომ რომ რეგულაციების დაცვასაც ჭირდება საზოგადოების თანამშრომლობა. აქ ჯარიმები. თუმცა ბატონო ზურაბ, რა მინდა კითხოთ, ჩვენ გვეტყვიან ალბათ იმას, რომ არ დაგვეცვა ის ზომები, რაც მანამდე დავიცავით გაზაფხულზე, უმკაცრესი ზომები და ეს შეზღუდვები რომ არ ქონოდა, ეს ტალღა და ეს პრობლემები ბევრად უფრო ადრე გვექნებოდა, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ მსოფლიომ არ იცოდა გამკლავება კორონასთან იმ დოზით, რა დოზითაც დღეს არის. ჩვენ ვხედავთ, რომ აი დღეს მაგალითად 7 მილიონი ინფიცირებული არსებობს ამ მომენტში დედამიწაზე, თუმცა სიკვდილიანობა არის დაუშვათ სადღაც 4-5 ათასის ფარგლებში, როცა პირველ ეტაპზე 1.5 მილიონი ინფიცირებული შემთხვევაში 8-9 ათასი ადამიანი იყო ხოლმე, ხო, გარდაცვლილი. ამას გვეტყვიან ჩვენ, რომ ჩვენ მაშინ ყველაზე დიდი კოშმარი შევაკავეთ და დღეს აღარ არის ისე საშიში. აი თუ შეხედავთ სტატისტიკაში, კრიტიკული პაციენტი არ ყავს პრაქტიკულად. ჩვენ იმ მსოფლიო სტატისტიკაში არ გვაქვს მითითებული, რომ ჩვენ ყავს სერიოზული კრიტიკული პაციენტი და ამ ყველაფერმა შეიძლება უფრო ადვილად გადაიაროს. რა სიტყვით ამაზე? ნინო, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ამას იტყვის. Ოღონდ პირდაპირ უნდა გითხრათ, უკლებლივ ყველა ქვეყანამ, მაღალგანვითარებულმა ქვეყნებაც კი, როდესაც მათ რეალურად დაეწყოთ რიცხვების მატება, უკლებლივ ყველა ჯანდაცვის სისტემაში, ყველაზე გამართულშიც კი, იყო პირველ პერიოდში ქაოსი. და პირდაპირ გეტყვით, ცოტა პარადოქსულად ჟღერს, მაგრამ ნახეთ, აი ეს პირველი ქაოსი გაზაფხულის ბოლოს, ზაფხულის დასაწყისში გადაიტანეს მაგალითად ჩვენმა მეზობლებმა, ხო, სომხეთმა და აზერბაიჯანმა, და ნენელა მათ ისწავლეს ეპიდემიის მართვა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ვაქცინამდე, აი დღეს მაგალითად ასტრაზენეკამ, თქვენ იცით ალბათ, ადევნებდით თვალყურს, რომ შეწყვიტა ერთ-ერთ ვაქცინაზე უკუ რეაქცია მისცა ერთ-ერთ კაცს. ამიტომ ეს მარტივი არ არის, და როდესაც
მთელი მსოფლიოს წამყვანი ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება უნდა ვისწავლოთ და როგორმე მივახციოთ ვაქცინამდე. ეს ნიშნავს არა უბრალოდ აი ეს ჩაკეტილობას, არამედ ეს ნიშნავს მოქალაქეების მიერ დაცვას, ოღონდ მოქალაქეებმა რომ დაიცვან მინიმალური აუცილებელი წესები, ამას ჭირდება ნდობა მთავრობისადმი. მთავრობისადმი ნდობა განადგურებულია. იქიდან გამომდინარე, რომ გაუმართლებელი სიმკაცრით წავიდა მთავრობა, იმიტომ რომ პოლიტიკური ქულების ჩაწერა უნდა და ქართულ ოცნებას რომ აი ნახეთ იტალიას რა მოუვიდა და ჩვენ ნახეთ რა მაგრები ვართ. სინამდვილეში, როდესაც ამას უსასრულოდ ვერ აკავებ, რაღაცა მომენტში რიცხვების ზრდა გეწყება, ოღონდ დღეს ახლა მთავარი კითხვა ნახეთ რა არის. ეს რვა თვე რაში გამოიყენა გახარგას მთავრობა? რაში გამოიყენა თქვენი აზრით? აი ხა მე და თქვენი ინფორმაციით. კი, აი მე დღევანდელ ნანახს გეუბნებით, ნინო, დღეს ამ წუთას თელავში ვარ, დავბრუნდი. მთელი დღე ლაგოდეხის რაიონში გავატარე და აი სამ სოფელში მივედი, ხო? არეშფერანში მივედი, მაწიმში მივედი და თამარიანში. სადაც 2019-ში ტენდერი გამოცხადა სოფლის ამბულატორიაზე, იმიტომ რომ სოფლის ექიმი, ზოგადად პირველადი ჯანდაცვა, სოფლის ექიმი, სოფლის ექტანი, ოჯახის ექიმი, ამ ეპიდემიის მართვაში არის საკვანძო და გადამწყვეტი. მით უმეტეს თქვენ კარგად იცით, რომ სეზონური გრიპი რო დაიწყება, ძალიან ბევრ ადამიანს დაიწყება შფოთვა, უბრალოდ სეზონური გრიპი აქვს თუ კორონა და აქ. ხო, აი ამის წარმოდგენაც კი არ მინდა, რა მოხდება ასეთ შემთხვევაში, ყოფილიდან რამდენი ადამიანი და ორგანიზაცია გამოვა. ნინო, ამიტომ გეუბნებით, რომ როდესაც სეზონური გრიპი გადავლილია და ივნისია, ხო? აი, მაშინ როცა სწავლობ მართვას გაცილებით ადვილია და როცა ამის სწავლას იწყებ ოქტომბერში, გაცილებით რთულია, ხო? ამიტომ არიცი ან მართვა ბატონო ზურა, ამის მაგინდათ რომ ჯერ არის სწავლეს მართვა? აი, უყურეთ. ეხლა მე ლაგოდეხის მაგალითს გეუბნებით, მარტო სამი სოფლის მაგალითს გეუბნებით. გამოაცხადეს 2019-ში ტენდერი სოფლის ამბულატორიაზე 275000 ლარი დაიხარჯა, ხო? შენობები დგას უკვე 6 თვეა, რომ აშიგნით შეიტანონ ავეჯი ელემენტარული სამედიცინო ინვენტარი, დაჯდეს სოფლის ექიმი და ექთანი. სამ სოფელზე გეუბნებით მარტო აი აქ ლაგოდეხის რაიონში და ეს ვერ მოაბეს თავი 6 თვის განმავლობაში. ხა როცა გეუბნებიან, რომ იცით რა, ჩვენ გადავამზადეთ ამდენი ოჯახის ექიმი, ესე მოვემზადეთ, ხო? კიდევ ერთხელ გეუბნებით, ამას ტელევიზორიდან გვიცხადებენ, მე რეალობაში მივდივარ და სულ სხვა რაღაცას ვხედავ. ეხლა ჰოსპიტალებზე ავიღოთ, ხო? ჰოსპიტალებზე ჩვენ ათასობით საწოლზე გვეცმოდა ლაპარაკი. ჩვენ დღეს გეუბნებიან, რომ 600 საწოლია გამოყოფილიღო სასტუმროებში და სასტუმროებში მიყავთ მსუბუქ სიმპტომებიანი ადამიანები. 600-ზე ლაპარაკი არის ჰოსპიტალურ სექტორში, მსუბუქებს გადავიყვანთ. ეხლა ანუ თქვენ ხო თვალს ადევნებდით დარწმუნებული ვარ ჩემს Facebook-ს მარტში, აპრილში, მაისში და ჩემს საჯარო განცხადებებს თქვენს ეთერშიც. მე მუდმივად ამას ვამბობდი, რომ უკლებლივ ყველას დაწვენა პირველივე დღიდან ჰოსპიტალურ სექტორში. მსუბუქი პაციენტებიც რო ეწვინათ და პლაკვენილით რო გაჭიფეს, ხო? 80-90% რომელიც მე აღმოშარო საერთოდ ამით კურნალობა არ შეიძლებოდა. ზუსტად ამას ვამბობდი, რომ ჩვენ იმ დაბალ რიცხვებზე ამის პაციენტის დახარისხება უნდა გვესწავლა და ეხლა გვიცხადებენ, რომ იცით რა, საკარანტინო სივრცეები და სასტუმროები უნდა გამოვიყენოთ მსუბუქი პაციენტებისათვის. ეს როგორ მოხდება, ეს გადანაწილება, რამდენად ორგანიზებულია? რამდენად გამართლებულია? თქვენ რითი ხსნით იმას, რომ სასტუმროებში უნდა გადაანაწილონ მსუბუქი პაციენტები, რომლებსაც არანაირი სიმპტომები არ აქვთ? მე ძალიან გული მწყდება, რომ ჩვენთან ოცნება და ეს ადამიანები, ვისაც ეკუთვნის ეს კითხვები, არ მონაწილეობენ და აღარც ვაწუხებთ პრინციპში, იმ ჩვენი არქი მათთვის მიუღებელია, როგორც ჩანს, არ ვიცი, მაგრამ მე მაქვს კითხვა, რატომ უნდა დაიხარჯოს სახელმწიფო რესურსი, რომელიც იმ სასტუმროში იხდის ფულს ადამიანზე, რომელთან მსგავს სიმთელ მსოფლიოში სახში მკურნალობს? კი არა, და მკურნალობა არ ჭირდება საერთოდ? თვითონ თქვა დღეს ჯანდაცვის მინისტრმა, რომ ის ადამიანები, რომლებსაც არც ექიმი ჭირდება, არც მკურნალობა, არც სიმპტომი აქვს და არც არაფერი, სასტუმროებში მოიხდიან კორონავირუსს, როცა ისინი წესით სახში უნდა მოიხადონ, როგორც გრიპი მაგალითად. იცით როგორ არის? იმის გამო, რომ ზუსტად ქართული ოცნება თქვენთან და საჯარო მოხელეები, ვინც ვალდებული არიან გიპასო თქვენთან არ დადიან, მოდით უცნაურ რაღაცას გავაკეთებ და მე როგორც ოპოზიციონერი მათ გავახმოვანებ იმ შესაძლო ახსნას, რაც მათ შეიძლება ამისთვის ჰქონდეთ.
და მე თქვენში აფასეთ ეს სწორია თუ არ არის სწორი. ზოგადად ჩემი და მსოფლიო მიდგომა და მე ამას ვახმოვანებდი პირველივე დღიდან არის ზუსტად ის როხო სპიტალში ყოველას დაწვენა საჭირო არ არის. ეს მიდგომა აქ უკრებლივია. ხო თქვენი მიდგომა არ არის, ასე არის ზოგადად მსოფლიო. ასე არის, ასე არის ზოგადად, ხო? ეხა უყურეთ, აქ მდგომარეობა არის ასეთი, რომ სახლში საქართველოს მთავრობას ეშინია, რომ სახლში რომ გაუშვას ეს ხალხი, ანუ მსუბუქი პაციენტები, ისინი თვითიზოლაციას არ დაიცავენ, უფრო მეტად მოხდება ვირუსის გავრცელება და ამიტომ ჯობია ეს ხალხი მოვათავსოთ და მილიონები დავხვართ ამაზე სასტუმროებში საკარანტინო სივრცეებში. პრინციპში ეს ლოგიკური ახსნა არის, ბატონ ზურა, არ არის? ლოგიკური არის, ლოგიკური არის იმდენად, რამდენადაც ზუსტადაც მთავრობას თავრობა ხალხს არ ენდობა, ქართული ოცნება ხალხს არ ენდობა და ხალხი კიდე ოცნებას და ოცნების მთავრობას. თორე იქ სადაც ნდობა არსებობს მთავრობის მიმართ, მაგალითად გერმანიაში ეს პროცესი მიმდინარეობს. Ნუ მეტყვით, რომ ჩვენი ხალხი მაინც არ დაიცავდა. იცით როგორ არის, როდესაც მთავრობა არის ხალხთან დიალოგში და როდესაც ხალხი თქვენ ნახეთ, რომ ხალხი ძალიან დაემორჩილა უკლებლივ ყველაფერს, მათ შორის რელიგიურ რიტუალებზეც. თქვენ ნახეთ, როგორ შეგნებულად მოიქცა ჩვენი საზოგადოების, მე ვიტყოდი 98-99%, ხო? როცა ეს მოცემულობა გაქვს აპრილში, მთავრობამ ეს ნდობის კრედიტი ხალხის მხრიდან არ უნდა გაფლანგო და ისე არ უნდა მოიქცე, რომ საბოლოო ჯამში ხალხისავე მილიონები მერე სასტუმროებზე ხარჯობ მხოლოდ იმიტომ, რომ უკვე აღარავის კორონასი არ ჯერა და მე ხლა კახეთში დავდივარ, ხო, აგერ თელავში ვარ და ყველა შეხვედრაზე მე მიწევს იმის მტკიცება, რომ ეს პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი საკითხია. რეგიონებში არ არის აღქმა, რომ კორონა საფრთხე საშიში პრინციპში იქ საფრთხე ნაკლებად ემუქრებათ გულწრფელადაც, რომ ვთქვათ, იქ ბევრად მეტი სივრცეა, ბევრად ნაკლებად სარგებლობენ საერთო სივრცეებით, ტრანსპორტით და ასე შემდეგ. კახეთი მწვანე ზონა იყო, მაგრამ აგერ იმის გამო რომ 4 ადგილას მუშაობს ექიმი კახეთში, ერთ-ერთ საავადმყოფოს ექიმს დაუდასტურდა, შემდეგ ის იმყოფებოდა აქვე თელავის გვერდზე, ნუ ახმეტის რაიონია ის რაიონი საკუთნის ის სოფელი, ახმეტის მუნიციპალიტეტს, იქ ჩავიდა თავის ოჯახში და უკვე გარკვეული კერა გაჩნდა, ხო? ამიტომ არც ერთი რაიონი დაცული ამ თვალსაზრისით არ არის. პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ. მაგრამ თავარი არის, რომ ეს მოწოდება ხელი დავიბანოთ, კიბადე ვატაროთ. უნდა ქონოდა მუდმივად და ჩვენ გვესმოდა გახარიას ბაქებუქი, რომ ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენზე მაგრები არავინ არ არის, მსოფლიოში პირველები ვართ, ევროპაში მესამეები ვართ, ასეთებურად ისეთები. ბატონ ზურა, რა უნდა ქნას დღეს ხელისუფლებამ? უყურეთ, ჩვენი ეკონომიკა უკვე ისე ზღვარზეა, რომ აი არ ვიცი. ნინო, ეს ხელისუფლება ძალიან ბევრი ადამიანი არის უმუშევარი, ძალიან ბევრი საწარმოიქმნება. უყურეთ, საზღვრები ჩაკეტილია, ნუ ტურიზმი დავივიწყეთ, მაგრამ აი დღეს ივენთ მენეჯერები კი შეიძლება ვთქვათ, რომ რა დროს ქორწილია, რა დროს დაბადების დღეა, მაგრამ მე ვისმენდი, მე მაგალითად კი პერსონალურად მე არ გავმართავ ნამდვილად არც დაბადების დღეს, არც ქორწილს და არანაირ ღონისძიებას და არც წავალ თუ რაღაცა გადაუდებელი აუცილებლობა არ არის რაღაც ღონისძიებაზე მონაწილეობის. მე პირადად ასე ვიქცევი. არ მე პირადად ვერიდები ხალხმრავლობებს და ყველას მინდა იგივე მოუწოდო, მაგრამ აბსოლუტურად გაგებით ვეკიდები იმ ივენთ მენეჯერების წუხილს, რომლებიც დღეს ამბობდნენ, რომ რა გავაკეთოთ, ისინი ხო თვეები გაჩერებულები იყვნენ, აი ახლა ქონდათ შეკვეთები, შაბათს უნდა იყოს ქორწილი, ვთქვათ, ხვალ უნდა იყოს რაღაც ღონისძიება, მათ დაგეგმეს ყველა წესის დაცვით, ანუ ღია სუფთა ჰაერზე, ალბათ დისტანციაც დაცული იქნებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უცებ აღმოჩნდა, რომ ეს თანხა წყალში ჩაიყარა და შეიძლება ვალებიც დაედოთ მათ არათუ რაიმე მოგებანა ხონ, ხო? და ასეთი რამდენია, ეს ხო მერე ჯაჭურად მიყვება მთელ სფეროს, იქ იმან იმას შეუკვეთა, იმან ის იყიდა, მერე უნდა დააბრუნოს, მერე უნდა ჩავარდეს, ასე შემდეგ. ანუ რა რესურსი გვაქვს უკვე? ბოლო რესურსებით მუშაობს საქართველოს ეკონომიკა, მე მგონი არ არის ასე. ხო და გეტყვით, პირველი ამ ხელისუფლების პირობებში რაიმე რადიკალური ცვლილება და რაიმე გარდამტეხი ცვლილება, რომ ჩვენ გნებავთ ეს იყოს ეპიდემიის მართვა და გნებავთ ეს იყოს ეკონომიკური სიტუაციის გამოსწორება, შეუძლებელია. გარდამტეხ ცვლილებებს მოიტანს მხოლოდ არჩევნების შედეგად ივანიშვილის და ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოცილება და ეს არის გასაღები. და რა უნდა მოხდეს? 23 მარტი იყო, ნინო, როდესაც ევროპულმა საქართველომ ჩვენ დავდეთ ზუსტი გეგმა.
Garda imisa rogor marto tepo epidemia tavdet gegma economika rogor unda tsarmartuliqo. Rodesas khelispleba midis aseti mkatsri chaketobit da saarsebu tsqaro uspops 10000obit adamians, mashin khelisuflebam is saertashoriso dakhmareba romelis 5 miliardze metia unda gamoiqenos zustatsats ro efektianat imisats ro khalkma am chaketilobashi tsgazlos. Epidemia s-ar gaurcele, magram economica mtlianat dar chamoishalos da khalkma shimshili ar daiqos. Chven unakhet sruliat tsvaguari mitgoma da amitom chveni 23 marts dadebuli gegma a evropuli sakartvelosi ari zalashi. Es ari gadasakhadebis shentsireba. Ai qvela adamians vizerats qvela aparakobt nino. Shemusavali ro sheumtsir da tavrobisgan qvelaze dit cheghavats isini miigeben. Tu regulație bicneba zomieri, tauroba itanam șomleb, se etizbe mai mult. Aha, arari zomieri, principiul italian, ca ți regulație, arari simtro, ce înguah sus, comandant, disatit, da, ceacetili, o la peri, absolut. Ehlari caos, ehlari caos, Europul i s-a cartul, ce înceacetis, ceacetis momhrebi arawart. Ce în momhrebi art, intau i tue momhrebi, auzi tu că inițit ca zapuză, ce în scanța de webs, tu asa de unebdit. Aseti chaketiloba, muklaus economikas. Argi, bolos minda kitkhot unda davasrulot. Bolos minda kitkhot ai chota khdis tsinkaltona Nino Burjanadze brzana rom tu ase gagrzelda inficirebulta mateba chaketili sivtsebis da shezghudvebis raodenoba archenebis gadadebaze unda vipikroto. Rogor pikrobt tken shesadzloa dadges dghis tsesrikshi es tema an rogor tsarmogidgeniat archenebis წინასარჩენო კამპანია პირველ რიგში, როდესაც აი არ უცი პირისპირ შეხვედრებს ძალიან დიდი როლი აქვს და ვერაფერი ვერანაცვლებს, ვეც ონლაინ შეხვედრა, ვეც საეთერო გამოსვლები ვერანაცვლებს, ხო ამ ყველაფერს ალბათ დაეთახმებით. როგორ წარმოგიდგენიათ ეს კამპანია აი ასეთ პირობებში და როგორ წარმოგიდგენიათ უშუალოდ არჩევნების დღე, როდესაც შეიძლება ამორჩეული უბრალოდ 17 კონტაქტების შიშით არ მივიდეს არჩევნო უბანზე, იმიტომ რომ იქ უნდა იდგეს რიგში, უნდა შევიდეს, ხმამიცეს, 1000 ზედაპირ შეხოს და ასე შემდეგ. ხო არ ჩაშიშ ეს ყველაფერი არჩევნებს. ნინო რომ პირდაპირ გეტყვით რომ ქართული ოცნებისთვის ასეთი კორონა კრიზისი ისინი თვლიან დარწმუნებული ვარ რომ მათთვის მომგებიანია, მომგებიანია იმდენად რამდენადაც როგორც თქვენ თვით უამრავ ადამიანს შეეშინდება საარჩევნო უბანზე მისვლა, შეიძლება შეეშინდეს და ამისთვის ფონი შექმნას ქართულმა ოცნებამ და ქართული ოცნება თვლის რომ ოპოზიციურ რაუნჩეველს შეეშინდება მობილიზება და არმივა და თვითონ თავის მომხრეებს მიიყვანს. Პირდაპირ გეტყვით რომ ყვილად აქვთ ამის იმედი, იმიტომ რომ მე ახლა კახეთში დავდივარ, მე ზუსტადაც რომ ძალიან ცივრე ჯგუფებად და ეზოებში და გარეთ ხვდები ადამიანებს ჩაკეტილ სივრცეში. ანუ თქვენ ხელი არ გეშლება შეხვედრებში და ატარებ ჩეულებრივად შეხვედრებს. მე არ ვიცი ხა ეს სიტუაცია როგორი იქნება და რამდენად დამძიმდება, მე ცოტა გამიჭირდება ახლა, იმიტომ რომ ჯანდაცვის სამინისტრო ძალიან მწირი ინფორმაციას გვაწვის ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე როგორც ვიქცევი, ეს არის რომ თუ აი ამ თელავში, აი ამ ოფისში, როდესაც ვთქვათ, ვატარებ შეხვედრას, უკლებრივ ყველას, ყველა პირბადით ვართ და ეს შეხვედრები არ არის 15 და 20 კაცზე მეტი. ასევე არის გარეთა შეხვედრები პირბადის გარეშე, ამას ვაკეთებთ ზუსტად იმიტომ, გურჩევნია ჩავატაროთ მეტი შეხვედრა და მცირე ჯგუფებთან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აურჩეველი არის ძალიან მობილიზებული და რაც არ უნდა პანიკა. თქვენ არ ამხრობით არჩევნების გადადების იდეას? ეს რიცხვები არ იძლევა. Დღევანდელი მდგომარეობა არ იძლევა არჩევნების გადადების საფუძველს. ანუ არავითარ შემთხვევაში ამას არ უნდა ვიფიქროთ. სკოლის გახსნაც უსაფრთხო არის. რა იქნება ყველაზე მე გამიჭირდება ამის პროგნოზი. ამაზე ალბათ უნდა ილაპარაკონ ეპიდემიოლოგებმა და სპეციალისტებმა. დღეს ამის საჭიროებას ვერ ხვდა, უფრო მეტიც ამომრჩეველს ეჩქარება, რაც შეიძლება სწრაფად მივიდეს საარჩევნო უბანთან, რომ ივანიშვილი გაისტუმროს ხელისუფლებიდან. ეს არის ის, რასაც მე კახეთში, ახმეტაში, ყვარელში, ლაგოდეხში და თელავში არვისას ვხედავ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ურა ჭიაბერაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და მე მშვიდობებით მას და ბოლოს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ის მონაცემები, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება არასოდეს ბოლო ექვსთვის მანძილზე არ აქვეყნებს ხოლმე და ნუ ვიცით ეს რაღაც მსოფლიო სტატისტიკაში ვეძებთ ხოლმე ამ მონაცემებს. რამდენია სერიოზული პაციენტი, ეგრეთ წოდებული სერიოზული ან კრიტიკული პაციენტი? საბედნიეროდ მსოფლიო სტატისტიკაში ვერ პოულობ, ანუ არ წერია არც ერთი სერიოზული და კრიტიკული შემთხვევა, რაც მე ძალიან მახარებს იმ ფონზე, როდესაც
ai ასეთი მატება გვაქვს კორონავირუსის, მე იმედი მაქვს რომ გადავიტანთ ყველაფერს მშვიდად და ნაკლები გართულებებით, მე გემშვიდობებით. Პარასკევამდე ხვალ აი ამ საეთერო დროში და ამ ბადეში იქნება არჩილ გამზარდიას პოლიტიკა ეთერში, რომელიც უკვე ჩვენი არხის წამყვანია და ჩვენი გუნდის წევრია, მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, კარგად ბრძანდება.